შვილის გასვენება? კი, კი. ავარიაში რომ მოყვა? კი, კი. ეგ იყო მეგისის მძღოლი რო იყო? რამდენი წლის არის ბიჭი? 32. 32 წლის არის? როდის ჩამოასვენეს? ამბობენ რომ 32 წლის საძღალი თბილისში მოყვა ავარიაში, ეს გუშინ წინ გავიგე და მე მგონი გასვენება შაბათსა დაგეგმილი. საძღალი ბიჭი თურმე გადამეტებული სიჩქარით და უბრალოდ ხრამში გადაეშვა და ასეთი ლაპარაკი არის, დანარჩენი არ ვიცი. თქვენ გარდა ექნებ სხვა მიცოდეს აქ ამის შესახებ? ავარიის შესახებ? რა ვიკითხოთ, არ შეიძლება? მაგას აქ ეხლა რა ვიცი, ეხლა შეცოდინებ. ანუ აი აქვე მოხდა და ახლა აუცილებლად ეცოდინებათ. აი ხრამი როა ცოტა იქით. გადავარდა მანქანით, გადაჭარბებული სიჩქარით მოძრაობდა ჩვენ ინფორმაციით და ტელეფონზე საუბრობდა და ძება აქ უნდა არ მიგულიყო ის რა სოფიცი არ მიგულიყო იმიტომ რომ ხედა ყოველდღე თავის ახს მიისმენ და ავტოსაზღვრში როდესაც ახლა ჯერ ერთი მან ემოციური ფონის მაგმატულოს ახლა დაღარე ახლა ნახოლების და მან პატრული უკეთეს იმას იმას ლენს ამბობს და შესაბამისად და მიდის მის სამუშაოებში და ახლა არავინ არ არის აქ ისეთი ვისაც შეიძლება გავესაუბრო ამ თემაზე გასაგებია. გამარჯობა, ბატონიზროებს დანდებით. ინფოცხრე ჟურნალისტი ვარ, საფია ჯანდიერი. თქვენ მზადდებით ბატონიზურა? არა, უშუალოდ ვიმზადდებით რომ მითხრათ, იმიტომ რომ ბატონიზურასთან საქმე მქონდა. გადავწერთ უგნებად. ვერ მოხერხდება რომ ახლა დამალაპარაკოთ? არის რა თქმა უნდა. რამდენ ხანში დაახლოებით რომ ვიცოდე და აღარ შეგაწუხოთ?